Corplius, ეს არის პირველი მრავალჯერადი გამოყენების უნიკალური ბოთლი, რომელიც ჩვეულებრივ ვულკანის წყალს წყალბადის ტუტოვან წყალად აქცევს. Როგორც ამბობენ თითოეული მოღლუპვის დროს, ბოთლი წყალს ანტიოქსიდანტით მდიდარ მოლეკულას წყალბადსა და მინერალებს უმატებს. Გარდა ამისა, ის ამავდროულად მჟავიანობას აბალანსებს და წყალს წმენს. მისი შემქმნელების თქმით, Corplius-ი ასუფთავებს ვულკანის წყალს, რომელიც უმეტესწილად დაბინძურებულია და მავნეა ჯანმრთელობისთვის. Სპეციალური ბოთლი წყალს აშორებს მინარევებს ქოქოსის ბოჭკოვანი ფილტრის მეშვეობით და მას სასარგებლო მინერალებს უმატებს, როგორებიცაა მაგნიუმი, კალციუმი, კალიუმი. მეცნიერების თქმით, გაფილტრული და მინერალებით გაჯერებული წყალი ამაგრებს თქვენს ძვლებს, გაჯანსაღებთ და იმუნურ სისტემას გიძლიერებთ. Corplius-ის შემქმნელების თქმით, ყოველდღიურად ბოთლიდან ჰიდროგენით გამდიდრებული წყლის დალევით თქვენ თავს დაიცავთ დაავადებების განვითარებისგან, გულის დაავადებებისგან, დიაბეტისგან და გულის შეტევისგან.